თავი 35. გაგრძელა ელიხომ და თქვა: ნუ თუ სამართლიანად მიგაჩნია, რომ ამბობ, მართალი ვარ ღმერთის წინაშე. რომ ამბობ, რას არგებელი მაქვს, რას მარგებსო ცოდვებისგან განწმენდა. შენც გეტყვი და შენც მეგობრებსაც. ცას შეხედე და აჰა, ღრუბელს მიაპყარ თვალი. შენზე მაღლა არიან ისინი. შენ თუ შესცოდე, მას რა? ძალიანაც რომ გაამრავლო შენი დანაშაული, მას რას დააკლებ? მართალი თუ ხარ, რას შემატებ მას? რას მიიღებს შენი ხელიდან? მხოლოდ შენის თანაკაცს ეხება შენი ბოროტება და ადამიანის ძეს შენი სიმართლე. მრავალი მოსთქვა მსტანჯვისაგან და შველა სითხოვს ძლიერთა მკლავისგან, მაგრამ მაინც არავინ კითხულობს, სად არისო ჩემი გამჩენი ღმერთი, საგალობელს რომ გვაძლებს ღამღამობით, რომელიც ჩვენ უფრო მეტს გვასწავლის, ვიდრე მიწის ცხოველებს და უფრო მეტად გვაბრძენებს, ვიდრე ცისფრინველებს. ღაღადებენ იქ ისინი, მაგრამ არ პასუხობს იგი, ბოროტეულთა ამპარტავნობის გამო. ჭეშმარიტად, არ შეისმენს ღმერთი ამაოლოცვას და არ მოხედავს მას ყოვლად ძლიერი. თუმცა შენ ამბობ, რომ ვერ ხედავ მას, მაგრამ სარჩელი მის წინაშია, მას დაელოდე. ახლა კი, რადგან რისხვით პასუხს არ გთხოვს და ყურადღებას არ აქცევს შენს დანაშაულს, ამაოდ ხსნი პირს იობ და უმეცრებით ამრავლებ სიტყვებს.